Tuksurt meoradi obyektivis shezena autsileblat quradgeba unda gaamakhvilot shemdeg sakitkhebze im sakitkhebze romozdats me ekhla mogiqvebit pirvel rikshi daatvalieret obyektivis garegnuli dgomareoba mas arunda kondes nakatsrebi arunda iqos dachqletili arunda iqos gatsvetili es nishnavs rom aseti obyektivi kargat aris nakhmari meore sakitkhat აუცილებლად უნდა დაათვალიეროთ ეს ხრახნი, რომელშიდაც მაგრდება ультраისფერი შუგამჭოლი მინა ან ობიექტივის ლინზის დამცავი მინა. Თუ ეს ხრახნი დაზიანებულია ან დაგრეხილი არის და შემდეგ გასორებული ან დარჩენილია დაგრეხილად, ეს ნიშნავს, რომ ობიექტივი არის დავარდნილი, ან დარტყმული, ან მირტყმული, რის შედეგადაც ზიანდება შიგთავსი და შემდეგ ობიექტივი მუშაობს ხარვეზებით. ამიტომ ეს მეტად მნიშვნელოვანი საკითხი არის. აი ამის შემდეგ მესამე საკითხად აუცილებლად უნდა დაათვალიეროთ, ნუ საერთოდ ბაიონეტს უწოდებენ, ქართულად მას ხიშტი ქვია, ანუ ობიექტივისა და კამერის სამაგრი. არ უნდა იყოს დაღუნული, არ უნდა იყოს დაჭყლეტილი, გაცვეთილი და გაფუჭებული. ამას მეტად მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს, რამე თუ ამით მაგრდება ობიექტივი ფოტოაპარატთან და თამაშობს გარკვეულ მნიშვნელოვან როლს. მეოთხე საკითხი, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, აი ეს ოქროსფერი კონტაქტები. აი ეს ოქროსფერი კონტაქტები ამყარებენ კავშირს კამერასა და ობიექტივს შორის და ობიექტივსა და კამერას შორის. ისინი არ უნდა იყვნენ გაფუჭებული, დაზიანებული, თუმცა ნახვარ ობიექტივს აუცილებლად უნდა ეტყობოდეს სვეთის კვალი. ოღონდ სვეთასაც გააჩნია, თუ ძალიან გაცვეთილი არის, ეს ნიშნავს, რომ ობიექტივი ძალიან ინტენსიურ ხმარებაში იყო. თუ ნაკლებად გაცვეთილია, ესე იგი ობიექტივი შედარებით უფრო ნაკლებად იხმარებოდა ან მოიხმარდა მისი პატრონი და თუ სულ არ აქვს ნაცვეთი, ესე იგი ობიექტივი სულ ახალი არის. ასევე ყურადღება უნდა გაამახვილოთ ამ ჭანჭიკებზე, მათ არ უნდა ქონდეთ დაზიანებები და ეს დაზიანებები მიუთითებს, რომ ობიექტივი არის დაშლილი და შემდეგ აწყობილი. Ну, რამდენად კარგად არის დაშლილი და აწყობილი, ეს უკვე ცალკე განჯის საკითხი არის. მეხუთე საკითხი, რაზეც უნდა გაამახვილოთ ყურადღება, ეს არის ზუმი. Ну, თუ რა თქმა უნდა ობიექტივი ზუმ ობიექტივი არის, ეს უნდა იოლად ამოდიოდეს, იოლად ჩადიოდეს გაჭედვების, ტკაცუნების და რაღაც სხვა მოქმედებების გარეშე. ასევე თუ ჩვენ ამოვწიეთ ობიექტივი, დავიქნიეთ ან გავამოძრავეთ, ის არ უნდა ჩაცურდეს და თუ ჩვენ ჩავწიეთ ობიექტივი, გადმოვაბრუნეთ და მოვიყვანეთ რაღაც მოძრაობაში, ის არ უნდა გამოცურდეს. აი ასეთ შემთხვევაში ეს ნიშნავს, რომ ზუმი ობიექტივში ნორმალური არის, ოღონდ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის, როდესაც თქვენ ამას ამოწევთ და ათვალიერებთ, იგი არ უნდა ყანყალებდეს. რა თქმა უნდა, მოძრაობა უნდა ქონდეს, რაღაცა შუალედი უნდა იყოს ამ მილებს შორის სამოძრაო, მაგრამ არ უნდა ფამფალებდეს, არ უნდა ყანყალებდეს. მეხუთე საკითხი, უფრო სწორედ მეექვსე საკითხად, განსახილველად აუცილებლად ყურადღება უნდა გაამახვილო წინა ლინზაზე. რამე თუ წინა ლინზა პირველი ლინზა ყველაზე უფრო ხშირად ზიანდება. არ უნდა იყოს დაკაწრული, არ უნდა იყოს გახეხილი, არ უნდა იყოს გაფუჭებული. Ну, უნდა იყოს ძალიან კარგი ხარისხის, თუმცა მცირედი ხარვეზები წინა ლინზაზე დასაშვები არის. Რამე თუ ის ნაკლებად მოქმედებს გამოსახულების ხარისხზე, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ხარვეზები მაინც მოქმედებს. განსაკუთრებული მნიშვნელობა აი ლინზებზე როდესაც ვლაპარაკობთ, უნდა მიაქციოთ თქვენ უკანა ლინზას. უკანა ლინზა უნდა იყოს იდეალურ მდგომარეობაში, ან უნდა გამოიყურებოდეს იდეალურად. არანაირი მტვერი, არანაირი ნაკაწრები, არანაირი ცხიმის ლაქები ან ნათითურები და ასე შემდეგ. და კარაფერი არ უნდა ქონდეს, რამე თუ გადამწყვეტი მნიშვნელობა გამოსახულებაზე, გადამწყვეტ როლს გამოსახულებაზე თამაშობს უკანა ლინზა. თქვენ ხედავთ ახლა ალბათ, რამდენად კამერა სწორედ გადმოსცემს არ ვიცი, მაგრამ თქვენ მაინც ალბათ ხედავთ, რომ იგი მოყვითალო ფერის არის.
ეს განსაკუთრებული აპკი არის, რომლითაც დაფარული არის უკანა ლინზა. ეს აპკი ხელს უწყობს სხივების გატარებას, მათ დაშლას, მათ გარდატეხას და გამოსახულების გაუმჯობესებას მატრიცაზე. Თუ თქვენ შეატყვეთ, რომ ასეთი აპკი დაზიანებულია ან საერთოდ არ არის, მაშინ არასასურველია ასეთი ობიექტივის შეძენა. Რას ნიშნავს აპკი საერთოდ არ არის ან დაზიანებულია? Თუ აპკი მოცილებული არის, მაშინ ლინზა გამოიყურება ან ცისფერი ფერით, მოცისფრო გაკრავს, ან აბსოლუტურად გამჭვირვალე არის. Ასეთ შემთხვევაში თქვენ უნდა გაარკვიოთ, არის ცისფერი აპკიც და ტექნიკურ მონაცემში უნდა წაიკითხოთ და გაერკვათ, თუ ასეთი ფერის აპკი აქვს, მაშინ დასაშვებია, მაგრამ თუ აბსოლუტურად გამჭვირვალე არის და აპკი კი ტექნიკურ მონაცემებში მონაწილეობს, ესე იგი ლინზა მრავალჯერ გაწმენდილია და დაზიანებული არის. Ამის შემდეგ, როდესაც აი ამ საკითხებს ყველაფერს განიხილავთ, უნდა დაამაგროთ ობიექტივი, რა თქმა უნდა, ფოტოაპარატზე და შეამოწმოთ ავტოფოკუსი. Ანუ ჯერ დააჭიროთ გამშვებ მექანიზმ ღილაკს, მიუშვიროთ ფოტოაპარატი ახლოს ყოფ ობიექტს, დააჭიროთ ღილაკს თითი და საჭორეთში ნახავთ, რომ კაფი უნდა გახდეს გამოსახულება. Შემდეგ უნდა გადაიტანოთ ხედვის არე შორს მყოფ ობიექტზე და გამშვებ მექანიზმზე თითი დაჭერის შემდეგ ისევ კაფიო უნდა გახდეს გამოსახულება. ანუ შეიცვალოს, კაფიო გახდეს გამოსახულება. პარალელურად უნდა შეამოწმოთ აი ეს შკალა, რომელიც მოთავსებული არის ობიექტივში, აუცილებლად შესაფერისად უნდა მოძრაობდეს, მანძილის შესაფერისად. თუმცა ხარვეზები დასრულებია 50 სანტიმეტრი, 1 მეტრიც კი, რამე თუ აქ არის ფუტები და მეტრები მითითებული. ამის შემდეგ თქვენ უნდა შეამოწმოთ სტაბილიზატორი, მაგრამ აი პირადად მე ვერასდროს ვერანაირად ვერ შევამოწმე სტაბილიზატორის მუშაობა, რამე თუ ეს ძალიან რთული საკითხი არის და ხშირ შემთხვევაში სტაბილიზატორი უნდა გამოირთოს კიდევაც, რომ ობიექტივმა სწორად და კარგად იმუშაოს. მაგრამ სტაბილიზატორის შემდეგ ძალიან დიდი მნიშვნელობა გააჩნია დიაფრაგმას. Ანუ შიგ თავს დიაფრაგმას, რომელიც იღება და იხურება. თქვენ უნდა ფოტოაპარატი დააყენოთ კამერა მანუალურ რეჟიმში. მანუალურ რეჟიმში გახსნათ დიაფრაგმა, ანუ ამ ობიექტივს მაგალითად აქვს 3-5, დააყენოთ 3-5-ზე, დააჭიროთ გამშვებ მექანიზმს და დიაფრაგმა უნდა დარჩეს ღია. შემდეგ თითო საფეხურით უნდა გადაწიოთ, ანუ დააპატარაოთ და ყოველი თითის დაჭერის შემთხვევაში დიაფრაგმა უნდა შემცირდეს იმ ერთი საფეხურით, რომლითაც გადაწიეთ და გაიღოს, შემცირდეს, გაიღოს, შემცირდეს, გაიღოს. თუ ამას აკეთებს, ესე იგი დიაფრაგმა სწორედ მუშაობს. Და ბოლოს, აი ამას ყველაფერს რო შეამოწმებ და დარწმუნდებით, რომ ეს ყველაფერი გამართული არის, ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის შიგ თავსის შემოწმება. Ანუ ობიექტივი შედგება მრავალი ლინზისაგან. შიგნი შედგება, ეს დაწყვილ შეწყვილებული ლინზები არის რამდენიმეა, შეიძლება 3-დან იწყებოდეს და 8, 10 და 12 ლინზაც კი იყოს. აი ამ ლინზებს შორის არ უნდა იყოს მტვერი, უნდა იყოს სუფთა და პარალელურად ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის დაორთქლილი. ანუ თვითონ დაორთქლილი თქვენ ვერ დაინახავთ, იმიტომ რომ ორთქლის შრება და აი ეს ორთქლის წვეთები შრება და შემდეგ გაშრობის შედეგად ლინზებს შორის რჩება ამ წვეთების ფორმის ლაქები, რომლებიც აუარესებს გამოსახულებას. აი ეს რომ გაარკვიოთ, რა თქმა უნდა, სინათლეზე უნდა ჩახედოთ ობიექტივს და დაათვალიეროთ შიგნით. რამდენადაც შეძლებთ დაინახავთ, მაგრამ ამის დასანახად და სანახავად ძალიან კარგი მეთოდი, პირადად მე ასეთი მაქვს შემუშავებული. ტელეფონში ხრთავ ფანარს და ვაშუქებ ქვევიდან, აი ასე ქვევიდან ვაშუქებ და ამ დროს ძალიან კარგად ჩანს ლინზებს შორის რა ხდება და ყველაფერი კარგად ჩანს. ერთი მხრიდან რო დაათვალიერებთ, შემდეგ უნდა გადმოავრუნოთ ობიექტივი და მეორე მხრიდან დაათვალიეროთ, აი ასე ლინზებს შორის. აი ამ დროს ძალიან კარგად ჩანს რა ხარვეზები არის ლინზებს შორის, არის თუ არა მტვერი, არის თუ არა ლაქები. ეხლა ამ ჩვენთან საკითხი, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ამ საკითხს ძალიან ყურადღება უნდა დაუთმოთ, იმიტომ რომ საიდან ჩდება ობიექტივში ლაქები, წყლის წვეთები. გაითვალისწინეთ, არასდროს არ შეიტანოთ
სიცივიდან, უფრო სწორედ, რა თქმა უნდა, ეს მოგიწევთ შეტანა, მაგრამ სიცივიდან შეტანილი ფოტოაპარატი, ობიექტივი თურთ უცბად არ უნდა გახსნათ, ანუ ნელ-ნელა უნდა გაათბოთ. აი თუ ამას არ გააკეთებთ, უცბად თბება ფოტოაპარატი, წარმოიშვება კონდენსატი და ეს ლაქები რჩება სწორედ ამ კონდენსატის გაშრობის შედეგად. აი ეს თუ საკითხები ყველაფერი გაკმაყოფილებთ, მაშინ შეგიძლიათ შეეძინოთ ობიექტივი. თუ არ გაკმაყოფილებთ, ესე იგი ეს ობიექტივი ისეთი არ არის, როგორიც თქვენ გჭირდებათ და ეძებოთ სხვა უფრო კარგი ობიექტივი.